Άρα, άμα δεν είμαι σαν και τχήμα, χρειάζεται τα σκορά τρέμα μην το δέκα, άμα είμαι χολεμινά. Περολεξή, πήρω πίτα, τα αγορεμπολή θέμε πήρω τα ορκότ. Πολλά δεν τσουάω, με ρεγότσια όμψινία, θέλε πατχόνες χώμος σας ρεμπογάκ, τάρι, θέμα ρομένη τσεχεύα, πατώνει κογκυθοπατζής, άμονα τκόμες, γάνς χαντεβέψε, τα αμοκεντεβουλεύες, ρομένης γαρκόλτσιλα του καουσιντεβα, ρεσπομπλικόρ, Πάρτιας. Με πικρό πρόμ, πήρω έλλη γαμόνα τχόμη, πήρω έλλη γάντς χαδεβεβή. Πήρω βεβούλη, πόλα γάτς πήρα δι τσχένι, θα άρα κορεκτούλη μη μάρτυς γαμό, μης μη μάρτ. Μαγρέμ σαπασούχο γαμόνα τχόμη, σε έχω κονκρετούλατ πολιτικού θέμεψ. Με πικρό πρόμ, πήρα δι τσχένι σαπουτζούλη, πατών γόγης κοντά, εμεί το γορμάρι να γατσά. Λιμιτεύει, ρομελίτς, Τσάρτσοσί ούντα, αθαουσεύτες πολιτικός ιστού, αδαμίαν επισόρες, ορτί ερδάμου και δευλεπιστρός, ράγατς καρκόβουλ αιτικούρ νόρμεμπις, αιτικούρ νόρμεμπς, πικρό παραστόρι, εγώ μισ με μάρτ, δάμου και δευλεπα βατών εγώγης σακμό, δάμσα χορεύουλε πυρώνευα, ζάλιαν πεωριακ κακετεύουλε, κουέγνησατουίς, Βίγατσας μότσος, βίγατσας άρμοτσος, μάγκρα πάκτη έρω, βίγατσα άρις σάκετ χέπης καρκού ολίτσρε, ρόμενσατς, πατών οικογή, αν πήρου ελίγο, τάβης σπέρωση, πιεσνέσαι σπέρωση, ράσατς ράτσας έβερα το μάτς. Ουαρκόπιτι να τσελίδαν σούχτεβα χόμε, τα σακμότης ότι πατριωτολής ολής κοτεβής, ადαμιανία, ρομέσας τα βρισκόγανε ο Πάρς, θα παρλάμε το σακμιανό βατσίτσις, τα ούσο αράγατς, άρα κορεκτούλη γάμου να τκόμει, τι τον ασφόντιση μου είχα τα, πρέσδεντης παρλάμε τσι κοφρίσας, αγκρά με γάμου να τκόμς, μόγω, κοιτέω με τι άρα κορεκτούλοβα, μη σμήμαρτ. Μαγκρά, πάσου χειρομένιτς μαν κάστσα, κονκρέτουλα τρες πουλικούρι πάρτιες, ο κύριε Τσάρο Μαδίνας, σε έχω άρα ρες πουλικούρι πάρτιες, πήρ τα πήρ, αλλά με τη ρεαλουρέτ κατάστοντα κοαλίτσιες άντα πτάωροβες πόζιτσιας αγκαρεώτου σαχινέως ακριτχέψη. Στόρα δεσάρετ θέμεμπις άντας με πειρατάτ βίς γανσχαδεμπεύς, κάμουν ατκόμεύς αιαμ σαγκαρεώτα σαχινέω πολιτικής ακριτχέψε. Βέραν αίρα του έργαβε τσάχνεβε, νησε βερεγός. Ζάλιαν πέουρι τσουένταγανί, τα πικρόψια κοιτχούς νησνεύεις τώρα δαμάν τσάρμοσο. Είχω ραμοντένι με τρεις συνεταίρες σαν τον Ζουραπ Τρεμαλατζέ, μισό με γομπάρμα τα πράξεις, κόμιτα της Ταουσδομάρεν τα πράξεις ερθέτ βαλίντερμα, άρπης ερθέτ βαλίντερμα, άρπα ο κεσέ κοιτχούς ασούχε βιγάστα, με μγονί. Σάκμα ο τάμα τζερεμπέλη, εγώ μισή σαουβάρι, σάκαρε ο κούρσις τέμου ψεχεύοντα, Μαγκράμ, αλμπατ, πόλη της Απτσούς, κοιτέ ο Μαρτέψ, άμψε τάρτσιον σακητχόβζε, πασουχέμις πήγεπα. Ας ερωτήρας, αρέμις λάπαρα κυράμο χτέμπα, ροκορμό χτέμπα, η κρέμα του ώρα κόλλητσε έρθιανή, άμες προγνωζήρεπας με αρμόκοβη, μαγκράμ, σορουήλς, μίμισας, χεμτχόμελοβης, κόλλητσης λίδερεπης, τσουένι, σάερτο σορουήλι, τσουένι πράξης πόζιτσια, Εν κοαλίτσια ρε σε κορίλε σένο τσούνε βολούντα ίκνες, σαν του χαρού αρω κοκρατούλ αδαμίαν τα σόρις σακμίσετ τα τζαμπούλ δάλα σας έμουν ούρτι ετο βεμπις πόνζε, αγράμ ράσι ζαβές τσούεν τσχόρεμπας σας αχασιατεψ, είσαι ευρωγός πάρτι ούτ τσχόρεμπας. Αισαρίς μίστρα πέπα και μη χέντουα, εμι τόμρα μου σας ζουγαντο ευπίς γαρκόλη σπέκτρι αρσεβόψ, τα τσακμοτιδί, Νιόμελις τώρα τα μας μοητχός κοαλίτσιες ανάνρο, ήγιο ερτομίδι αλαγζελότ μουσιαόματα, άρα πως τουίτ μιζάνι μαϊς τα μαϊς παρλαμεντής τσευρωπά, τσιτίδι καμάτιδα τα πήρης πήρεμα πολιτικούρι, με τις εμείς ατού ιστρατε παρλαμεντής τσευρωπά και άρα πως τουίτ μιζάνι, άρα με παρλαμεντής τσευρωπά, Καμό ενώ ες ρεσούρσι μισάτου στρατεύου και τεμψαχωρούς εν σαμψεπλούς τα σέν χαλς. Ούκα τσραβετάμ λόζουνγκίς αυτούς, μαγνάμ τα αχλόεβιτ αεσάριν τέλει αμ φόρμουλα ρομελσάς, ρομελζέτς εν παρεμπά ყველα περί ის რაც ზემოთ გითხარით. Წინ ამ შემთხვევაში არაფერს აზრი არ აქვს არც პოლიტიკაში, არც ჩვეულებრივ, ზოგადად ნებისმიერ სხვა სფეროში
საქმიანობის. მეორე საკითხი, მე ვფიქრობ, ძალიან არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო თემა, რომელიც ეხება ქორწინების საკითხს. აქ კიდევ ერთხელ და ბევრჯერ უნდა განმარტოთ ერთი რამ. Არსებობს სამოქალაქო კოდექსი, სადაც ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ ქორწინება არის ქალის და მამაკაცის ერთობა. Და ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ეს ფორმულირება სრულ შესაბამისობაშია ევროპულ ქარტიასთან ადამიანის უფლებების და ბევრ საერთაშორისო დოკუმენტთან, რომელიც არ ეწინააღმდეგება რომელიმე ქვეყნის აი სწორედაც ესეთ პოზიციას. პირიქით არის თემები, სადაც ამაზე დეტალებს შეიძლება საუბარი, მაგრამ ვფიქრობ საკმარისია იმის თქმა, რომ ევროპის მთელი რიგი ქვეყნები სწორედ ამ პრინციპით განსაზღვრავენ ქორწინების მცნებას. Რაც შეეხება კონსტიტუციას, კონსტიტუციის 36-მე მოხსნა დააკვირდებით, პირველი პარაგრაფი გვეუბნება, რომ მეუღლეთა თანასწორობაზე უნდა იყოს ქორწინება დამყარებული, მეორე სახელმწიფო სვალდებულებებზე საუბრობს, ხოლო მესამე მოხში საუბარია, რომ უნდა იყოს დაცული დედისა და ბავშვის უფლებები. ეს ნიშნავს, რომ მეუღლეთა შორის ერთ-ერთი დედაა და შესაბამისად მეორე მამა. არა, მაგრამ ვინაიდან ეხლა შეკითხვა არის ლოგიკური, რომ მაშინ რა გვინდა? არსებობს სამოქალაქო კოდექსი, არსებობს კონსტიტუცია, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ მეუღლეთა შორის ერთ-ერთი. მე ვფიქრობ, რომ აქ არის ელემენტარულად გარკვეულობის შეტანის აუცილებლობა და აქ არის სახელმწიფო სვალდებულება, მთავრობის სვალდებულება. არ დაუშვას ამ თემაზე სპეკულაციების გაგრძელება და ვიღაც მავანს არ მიცეს საშუალება, რომ თემა გამოიყენოს ვითარების დაძაბვისათვის. თქვენ ვიცით, რომ გარე და შიდა გამოწვევები, სურვილები იმისა, რომ დაიძაბოს ვითარება საზოგადოებაში, დაპირისპირებები მოხდეს, ასეთი არსებობს და ვფიქრობ, სწორედ სახელმწიფო სვალდებულებაა, რომ სწორი პოზიცია დაიკავოს ამ შემთხვევაში. არ მიცეს საშუალება, რომ ინტერპრეტაციის საშუალება. ჩვენ დავინახეთ ბევრი ასეთი მცდელობა და ვფიქრობ, ეს მართებული ნაბიჯია. გარდა ამისა არსებობს განწყობაც თავად საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილის, იქნებიან ნებისმიერი რელიგიური კონფესიის, რომელიც მიესალმება და მხარს დაუჭერს იმას, რომ ეს ძალიან კაფიოთ იყოს ჩამოყალიბებული კონსტიტუციაში. არის საკითხი კიდევ აგორების გზაზე იყო და ვფიქრობ, ეხლა გარკვეულწილად დარეგულირდა ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული ჩვენი ქვეყნისათვის საკითხი. ეს არის ვეტერანების ყოფის საკითხი. არსებობს, თქვენ იცით, სახელმწიფო ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახური და ვეტერანთა გარკვეული ჯგუფები, რომლებმაც ორგანიზება გაუკეთეს საკმაოდ ისეთ აქტიურ გამოსვლებს, როდესაც საკითხი შეეხო ჰოსპიტალის თემას. მე ვფიქრობ, რომ რეაგირება სწორი იყო ჩვენგან, პირადად ფრაქციის უფლებამოსილებით მე და ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვალდებულება ავიღეთ, რომ ცოტა ღრმად ჩაგვეხედა ამ საკითხებში, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო სამსახური რასაკვირველია მთავრობის ნაწილია და ობიექტური სურათი შეგვეფასებინა. ფაქტიურად გამოდის, რომ სახელმწიფო ხარჯავდა აი ამ შენობის შენახვაში და იქ მომსახურებაში დაახლოებით 800,000 ლარს, საიდანაც მხოლოდ 14% მიდიოდა ჯანდაცვის მომსახურებაზე. დანარჩენი იყო ხელფასები, საკმაოდ მწირე ხელფასები მედიცინის პერსონალისათვის და მომსახურე პერსონალისათვის და უშველებელი კომუნალური ხარჯები გთვებოდა დენით და ვფიქრობ, მართებული გადაწყვეტილება იქნა მიღებული კარგახმის წინ, რომ ლიცენზია არ ქონოდა ამ დაწესებულებას, როგორც ჯანდაცვის დაწესებულებას, იმიტომ რომ იქ ძალიან რთული არ ბილათ რო თქვათ ჯანდაცვის
მხრივ მომსახურება. აქედან გამომდინარე, სახელმწიფო სამსახურმა გააფორმა დროებითი ხელშეკრულება, სანამ ესეთი შენობა ცალკე ვეტერანებს ექნება. Ერთ-ერთ კლინიკასთან, სადაც ვეტერანები მიიღებენ სრულფასოვან თანამედროვე აპარატურით აღჭურვილ უზრუნველყოფილ სამედიცინო მომსახურებას. ვიყავით ამ კლინიკაშიც, ნახეთ ვეტერანები, რომლებიც იმ დროისთვის იყვნენ იქ განთავსებული, საკმაოდ მაღალი დონის საერთაშორისო პირობებია და გარდა ამისა ჯანდაცვა, რომელიც უზრუნველყოფს მომსახურების დიდი პროცენტის დაფარვას, ამასთანავე სახელმწიფო უზრუნველყოფს დანარჩენი მომსახურების, თუ არ კიდე გადასახადი დარჩენილი, ანუ ვეტერანის პრაქტიკულად სრულფასოვანი 100%-იანი ჯანდაცვა და არც ერთ ვეტერანს, არც ერთს, მიუხედავად იმისა, აი ამ ჯგუფში არის, რომელიც წინააღმდეგება ამ ძველი შენობის, იამანიძის ქუჩაზე შენობის დაცლას, თუ ნებისმიერ სხვას როგორ პოზიციაზე არ უნდა იდგეს, უზრუნველყოფილი არის სრულფასოვანი, სრული, მაღალი დონის სამედიცინო მომსახურებით. დახსენებულ კლინიკაში, რომელთანაც აქ რაღაც გარკვეული შეთანხმება და ნებისმიერ სხვა კლინიკაში, თუ სამედიცინო მომსახურების რაღაც სხვა ფორმა არის საჭირო, თუმცა ეს არ გამორიცხავს აუცილებლობას ვიქონიოთ ომის ვეტერანთათვის თავისი სპეციფიური დაავადებებიდან გამომდინარე ცალკე კლინიკა და ამაზე საჭიროა სახელმწიფომ უფრო მეტი იფიქროს, თუმცა ვფიქრობ, ინსასალმებელია ისიც, რომ საერთაშორისო სტანდარტის პროტეზების წარმოება დაიწყო უკვე საქართველომ, სწორედ აი ამ სახელმწიფო სამსახურის მეშვეობით და უკვე აღარ მახსოვს ციფრები, დიდ რაოდენობას გაეწია მომსახურება და ძალიან ბევრი კიდევ არის სიაში, რათა ისეთივე პროტეზი ჰქონდეს ჩვენს ვეტერანს, როგორც ვთქვათ, გერმანელს, ამერიკელს ან სხვა ნებისმიერი ქვეყნის წარმომადგენელს. იყო თემა, რომელიც ეხებოდა პოლიტპატიმრებს. პოლიტპატიმრების თემა აიწია ბოლო პერიოდში, მართალია ჩამოვიდა, დაბლა ტემპერატურა ამ საკითხებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან, მე ვფიქრობ, ბინძური, უზნეო და უსაფუძვლო თავდასხმები განხორციელდა მათ მიმართ, ვინც პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულთა უფლებების დაცვაზე ზრუნავდა და აგრეთვე იმაზე, ვინც ზრუნავდა იმ საკითხების განხილვაზე, რომელიც შედიოდა კომპეტენციაში, პრეზიდენტის კომპეტენციაში, შეწყალების კომისიამ ხედულობაში. პარლამენტში მოვიწვიეთ დიდი რაოდენობა, დიდი ნაწილი პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებულთა, განთავისუფლებულთა ამჟამად, მათ შორის ფოტორეპორტიორები და სხვადასხვა ცნობილი ენვერის საქმეზე დაპატიმრებული პიროვნებები და კარგ დიდი რამოდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა ამ საკითხის განხილვა. რეალური დასკვნა ის არის, რომ უახლოეს პერიოდში კომიტეტმა, პარლამენტმა, ხელისუფლებამ უნდა გამონახოს ფორმა, თუ როგორ გააგრძელოს ამ ხალხის საკითხის გადაწყვეტა, ვინაიდან ესენი ცხოვრობენ განთავისუფლებასთან ერთად იმ ბრალდების მოშორებას და აქედან გამომდინარე ეკაპესელიას კომიტეტს გააჩნია გარკვეული კანონპროექტები, რომელიც ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, სინახლე არ უნახავს, მაგრამ აი ამ კომიტეტში მუშაობდება. არის კიდევ საკითხი, რომელიც ეხება ტყიბულის მეშახტეთა გაფიცვას. საერთოდ უნდა აღიაროთ, რომ შრომის პირობები საქართველოში ჯერ კიდევ ძალიან შორს არის იმ სტანდარტისაგან, რომელიც 21 საუკუნის ევროპულ ქვეყანას უნდა ქონდეს. მიუხედავად ამისა, ვფიქრობ, თემა, რომელიც ეხება კონკრეტულად ტყიბულს და იმის გამო, რომ ტყიბული რეალურად არ იმყოფება, თქვათ, მაღალმთიან ზონაში, ამის გამო მეშახტეებსაც გარკვეულად გაუარეს და სოციალური პირობები, კონკრეტულად გადასახადი, საშემოსავლო გადასახადი დაუბრუნდა
ჩვეულებრივ ნორმას, როდესაც აქ სერიოზული შეღავათი ჰქონდათ. სახელმწიფომ ამ თემაზე უნდა იფიქროს. Ფიქრობ, ცოტა მეტი ინფორმაცია იყო საჭირო. Ამასთან დაკავშირებით მე თავად სადაც თებერვლის დასაწყისში ჩავდექი საქმის კურსში უფრო ღრმად ამჟამად ამ საკითხებზე სახელმწიფო მუშაობს, თუმცა ფიქრობ, სწორი ნაბიჯია ის, რაც ხდება ეხლა, პროფკავშირები უნდა ჩავიდეს, თუ არსებობს საქართველოში ყველანაირი რაც გვეხებოდა ჩვენ კანონი, შრომის კოდექსი, პროფკავშირების უფლებები. Ყველაფერი არსებობს, საერთაშორისო სტანდარტი დაცულია, მაგრამ მესაკუთრესთან ურთიერთობები უნდა გაირკვეს მოლაპარაკებების მაგიდასთან და მესაკუთრია თემა, რომლის წინაშე შეიძლება საკითხები დააყენო. რასაც ითხოვენ მეშახტეები ხელფასების გაზდას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. აი ეს არის რეალობა, ის რომ სახელმწიფო თავის ვალდებულებებს უნდა ასრულებდეს, ეს ფაქტია და არა მარტო ტრიბუნისათვის. ასე რომ ამას მუშაობა ჭირდება, რასაკვირველია და ფიქრობ ეს დაძაბულობა, რომელიც ასევე ფიქრობ ერთ-ერთ შეკითხვათა გაქვთ ჩანიშნული, რეალურად მოსახსნელია იმის გამო, რომ არ დავაზიანოთ კიდევ უფრო ღრმად არ წარმოგონოთ პროცესები, რომელიც დამაზიანებელი იქნება ოჯახებისათვის და შემოსავლის გარეშე არ დარჩეს ხალხი გარკვეული პერიოდის განმავლობაში. არის კიდევ სხვადასხვა საკითხები, რომელიც არამარტო ტრიბუნს ეხება, არამედ საერთოდ მშრომელებს, ძიმე პირობებში მათ შორის მშრომელებს და კერძო მესაკუთრეებს შორის ურთიერთობებს, თუნდაც ქსანში, აქაც პროფკავშირები აქტიურად არის ჩართული და სახელმწიფოს მხრიდანაც ყურადღება უნდა მეტი იყოს. ბატონგია, თქვენ ბოლო ტრიბუნის თემაზე ისაუბრეთ და ამავე თემაზე კითხავთ. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ტრიბუნელების მაცხოვრებელი ადამიანების არის სტატუსი, რომელიც მათ შეუჩერდა. აპირებს თუ არა პარლამენტი ამ საკითხს? Ეცეთ, რაშია საქმე ტრიბუნელის სტატუსთან დაკავშირებით. Არის ასეთი, როგორც კი კანონი მთის შესახებ, საქართველოს მთიანი ტერიტორია დაახლოებით 12-13 მოიცავს, შემოვიდა ეს ახალი სტრუქტურა, შეიქმნა სათათბირო ორგანო მაღალი დონის, პრემიერ-მინისტრ ჰქვია მთის საკითხთა საბჭო. დეკემბერში ჩაატარა გასული წლის დეკემბერში პირველი შეხვედრა. Ეს უნდა გაგრძელდეს, ეს საქმიანობა, და თუ რაიმე თემას პასუხი უნდა გაეცეს, ან მოგვარდეს, ფიქრობ, ეს არის კომპეტენტური ორგანო, სადაც სრული ანალიზი უნდა დაიდოს და განხილულ იქნეს. რაც შეეხება კოალიციის თემას, ხო, შეეხება ამ საშემოსავლო გადასახადი. Სწორედაც რომ მეშახტეებისათვის ეს არის კიდევ სხვა თემა, რომელიც ერთმანეთთან გარკვეულწილად დაკავშირებულია, მაგრამ შეიძლება აღინებულადაც იქნეს განხილული. ფიქრობ, მუშაობა საჭირო მეტი, ვიდრე მწვავე და მკაცრი განცხადებების გაკეთება. ბატონგია, კოალიციის ერთ-ერთმა სუბიექტმა, რომელიც ამ მოვლენების მთავარი სუბიექტია, რესპუბლიკელები, კერძოდ თავის პრეცინიშუმმა გააკეთა ესეთი განცხადება, რომ კოალიციაში შემავალი სუბიექტებიდან ქართული ოცნება არის პირველ ადგილზე, ხოლო რესპუბლიკელები მეორე ადგილზე. დანარჩენები, თქვენ ესე ფიქრობთ, რომ დანარჩენებს სად მოიაზრებთ და ეს ხომ არ არის, აი, გარკვეული დისკრედიტაცია და გარკვეული დაძაბულობა? ეცეთ რა, თუ ვინმე რაღაც მოპოვებული აქვს ადამიანს, კონკრეტული ადამ ჩვეულებრივ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, თუ რაღაცა პატივისცემა გააჩნია ან ავტორიტეტი ან სტატუსი გააჩნია საზოგადოებაში, ეს არ არის მხოლოდ ამ ადამიანზე დამოკიდებული, პირადად მის პირათვისებებზე დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ვინაყავს გარემოცვა, როგორ უყურებენ მის ავტორიტეტს, როგორ აფასებს საზოგადოება, მეზობელი თუ რაღაცა კოლექტივი ან თემი, სადაც ის ცხოვრობს.
ასე რომ თუკი მე ამ ჩემს კოლეგებს რაღაც ავტორიტეტი ან ჩვენ ფრაქციას ან ქართულ ოცნებას გააჩნია, ეს მხოლოდ იმითი არ არის, რომ ვთქვათ, ჩვენ გამოვიჩინეთ თავი. გვერდზე თუ არ არის, ვთქვათ, ფორუმს თუ არა აქვს შესაბამისი პოზიტივი დაგროვილი საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, და ჩვენს გვმატებს პოზიტივს იმის გამო, რომ მასთან ურთიერთობა გვაქვს. იგივე ჩვენი ავტორიტეტი იზრდება თუ კონსერვატორებს, რომლებიც საკმაოდ სწორ პოზიციაზე დგანან და ძალიან დიდი გამოცდილება გააჩნიათ თვითონ პარლამენტარებს, საპარლამენტო საქმიანობის იქნება თუ ნებისმიერ სხვა თემაზე ამ ადამიანებთან გაქვთ ურთიერთობა. ასე რომ მე რო ავწონო რა პროცენტი აქვს თქვათ კონსერვატორს, შევადარო ჩემ პროცენტს, იქნება არასწორი, როგორც მათემატიკურად, ასევე ლოგიკურადაც. რესპუბლიკელებს რესაკურველია თავისი მნიშვნელოვანი პლუსი აქვს და თავის წვლილი საერთო კოალიციურ საქმიანობაში, მაგრამ შეიძლება ეს არ ემთხვეოდეს იმ ამომრჩევლის პოზიციას, რომელიც ფორუმს ან კონსერვატორს ან თუნდაც მრეწველს უჭერს მხარს. მაგრამ ავსებს გარკვეული სტრატეგიული მიმართულების გარკვეულ ნიშას, ან ნიშებს, რომელიც საჭიროა ქვეყნისათვის. ცოტა რთული ფორმულა ჩამოაყალიბა, თუ კარგად დაუკვირდებით, მე მგონი გასაგებია. ყველას თავის ნიშა აქვს და ყველა თავის ნიშაში პოზიტიური და აქტიური და შედეგიანი საქმიანობით აძლიერებს მეორე თავის კოლეგას. ასე რომ აქ დაითვალო ვინ წინ არის პროცენტულად და ვინ უკან, პრინციპულად შეუძლებელია. შეუძლებელია. აი, შეიძლება ცალ დაითვალო, ცალკე რო იყოს პარტიები და არა კოალიციაში მაგალითად, მაგრამ ამ კოალიციის ერთობის დაშლა ქვეყანას არ გამოადგება, თორე ევროპულ ქვეყნებში არჩევნები ტარდება და კოალიციები შემდეგ იკრიბება რაღაც გარკვეული შეთანხმების საფუძველზე ამ მთავრობის ჩამოყალიბების თემაზე უპირველეს ყოვლისა. მაგრამ კოალიციურობა ჩვენი განაპირობა იმა, რომ სახელმწიფოს შესავსები აქვს გარკვეული ნიშები, რომელიც მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის, ხალხისათვის, საზოგადოებისათვის. მე სხვანაირად ვერ ფიქრობ, იმიტომ რომ ახალი მოსული ვარ შედარებით პოლიტიკაში და არ მესახება არანაირი სხვა დამოკიდებულება პარლამენტში ან კოალიციურობის მიმართ, ან კოლეგიალობის მიმართ. ერთი საკითხია, რომ არ არის, ვერ მოვთხოვთ ყველას, რომ მაინც და მაინც სიამტკივილობა ქონდეთ ერთმანეთში და თვალებში უყურებდნენ ერთმანეთს. მაგრამ რეალობა გვაიძულებს, რომ ამაზე პასუხები გავცეთ. საზოგადოებას ხშირ შემთხვევაში უფრო ზედაპირზე რაცდევს სიტყვები, ეს დაძაბული შეფასებები ერთმანეთის მიმართ უფრო აინტერესებს ხოლმე, ვიდრე ანუ ამ რისკების მიუხედავად და დაპირისპირების მიუხედავად კოალიციანობა მაინც აჩვენებს. იცი, არა, არ მოითხოვება ჩვენ ხო არ ვითხოვთ, რომ მაინც და მაინც მეგობრული ურთიერთობა ჰქონდეს და როგორც ვთქვი, თვალებში უყურებდნენ ერთმანეთს და ერთმანეთის სათავეს ავდნენ თვენიადად. არა, ჩვენ მოვითხოვთ იმას, რომ კოალიციის თითოეულმა სუბიექტმა მაქსიმუმი გააკეთოს თავისი შესაძლებლობის ფარგლებში. მაგალითად, არის თემები, რომელსაც წევს გარკვეული კოალიციური მასშტაბ და ჯგუფში, თითქოს თემებიც გადანაწილებულია, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, რა, არავინ არ დაიჩემოს, რომ ექსკლუზივი აქვს, თქვა, საგარეო ურთიერთობების თემაზე. და განცხადება იმის თაობაზე რესპუბლიკელებს, რომ ეს არის საკითხი, რომელიც კოალიციის ინტერესებშია, მართალია. სწორს ამბობენ. და არა თქვათ რესპუბლიკური პარტიის. ასეთი მცდელობებიც იყო, რომ თითქოს ერთმანეთს ორი ხაზი დაუპირისპირდა, ის, რომელიც რესპუბლიკელებს აქვს და ის, რომელიც მრეწველებს აქვს, რაც საფუძველშივე არასწორია. ბატონო გოგია. ვერას გეგმავ, ძალიან გვინდა რომ გაიმართოს კოალიციის. პრემიერი კოალიციის ლიდერია და რასაკვირველია ამ სტატუსით მისი ყოფნა უცვლელი. ბატონო?
Απερισπირება რო არის, ეგ იქნებება პოლიციაბჭო. Τώρα რო არის, და აპირისპირება შეიძლება პოლიციაბჭო ცოტა მოეცადა კიდევაც, იმიტომ რომ არის თემები, რომელიც ორშაბათ, სამშაბათს შეიძლება განხილულიყო. Ჩვენ არ ვიცით ზუსტი თარიღი. Მეორე საკითხია, რომ ფრაქციას უნდა პრემიერთან შეხვედრა, ვინაიდან ფრაქცია დიდ რაოდენობას, უფრო მეტ რაოდენობას კომიტეტების ხელმძღვანელობს და ამ კომიტეტებში საგანგებო მნიშვნელობის საკითხები იხილება და გვინდა, რომ პრემიერთან ეს საკითხები გავიაროთ. ასევე მომკაფოდიან სამართლისთან დაკავშირებით, როგორ შეეფასებ თქვენ, რადგან მომკაფოდიანი ასაბეთ, რომ ის მიმართ მიზანი მართლმდებლა ხორციელდება? Ცით რა არის? ერთი ბანუ კახლედიანი ამბობს, რომ ჩემს მიმართ ხორციელდება ბიზან მიმართული დევნა. ქალბატონი ნინო გამოვიდა და ის ამბობს, რომ არის მთელი რიგი საკითხები, რომელიც ითვალისწინებს მის მიმართ დისციპლინარული ღონისძიებების გატარებას. Და შიგნით რეალურად დაამთავრეთ, ცით თქვენ საუბარი და მე ვილაპარაკებ თუ შეიძლება. ხო. Стандартული გამოთქმა ამ დროს რა ეს ეულებია ხო? That's right. ხო, ის სხვადასხვაა, მაგრამ არის თავი თემა ჩვენ რაც არ უნდა დავეწყოთ, ჩვენ გვაქვს რეალურად სურათი დამოუკიდებელი სასამართლო და დამოუკიდებელი სტრუქტურები. ხშირ შემთხვევაში ენა სასამართლოს გადაწყვეტილება ან თუ გინდათ უმაღლესი იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილება შეიძლება არ მოგვეწონოს მე პირადად ან საზოგადოების ნებისმიერ წევს. მაგრამ ჩვენი პრინციპს, რასაც ქვია, მათი გადაწყვეტილების დამოუკიდებლობა არ უნდა შევეხოთ. შეიძლება საზოგადოების ექსპერტებმა, წევრებმა იმსჯელონ, მაგრამ პოლიტიკოსმა, მე ესე ვფიქრობ, ეს სტანდარტი საქართველოში მიღებული უნდა იქნეს. მე არ ვიცი ვინ არის მართალი. მე რასაც უყურებ მასალებს და განცხადებებს, უფლება არ მაქვს თქვათ არ დაუჯერო უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს და მის შეფასებებს. შეიძლება ვთქვათ, რომ ისუფლებაზეც რა ბოჯის კიხი რამდენი კანონიერად მომხდარი პარამეტრები. არა, არ ვიცი, მე თქვენ მე ვინგონი ვართ. რომ უზენაესი სასამართლოს კიდე უზენაესი სასამართლო. ჩემი შეფასება არის ისეთი, რომ არ უნდა ჩავერიოთ გადაწყვეტილებაში. ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც შეიძლება მიიღოს დამოუკიდებელმა სტრუქტურამ, სხვადასხვანაირად შეიძლება შეფასდეს საზოგადოებაში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმას მეთუმეტეს პარლამენტარს შეუძლია შეაფასოს ამის სისწორე. მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არავით არის საფუძველი არ მაქვს ქალბატონ ნინოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის ჩამოყალიბებულ პოზიციას არ მევაქციო ყურადღება და არ გავითვალისწინა. შეიძლება მისი საპირისპირო განცხადება გააკეთოს ადამიანმა, მაგრამ თუ კი არსებობს სტრუქტურა დამოუკიდებელი მის შიგნით, თუ კი არსებობს დისბალანსი და სერიოზულად არ ყევს ეს ამ სტრუქტურას, იმიტომ რომ სასამართლო სისტემაზე არის დამყარებული საქართველოს სტაბილურობა მნიშვნელოვან წილად. რასაკვირველია, გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული ან ერთი, ან მეორე. ან პოზიციების იმდენად დაახლოება, რომ საზოგადოებას ამან საფრთხე არ შეუქმნას. მე არ ვსაუბრობ მარტო სასამართლოზე, ნებისმიერ დამოუკიდებელ სტრუქტურაზე. საფრთხე არ უნდა შეექმნას საქართველოს საზოგადოებას. Თუ ეს საფრთხე არსებობს, თუ პოზიციები არ ჯერდება ერთმანეთთან, უნდა მიიქნეს მიღებული საორგანიზაციო გადაწყვეტილება. ეს ფორმულა რამდენად სწორად მიიღო გადაწყვეტილება დამოუკიდებელმა ორგანომ, რომელიც განაგებს სასამართლო სისტემის ძალიან დიდ რეგულაციას საერთეს. ეს არის მათი შიდა საქმეა. ბატონო, თქვენ თვით რომ ბატონობის წენიში მიზეზი ქონდა, აი, უბრალოდ დავისწრო, აი, ეს რა იგულის ხმეთ. ხო, თქვენ არა, მე იცით რა არის, განგებ არ ვიტყვი, პასუხს არ გახსენთ მაგ საკითხზე, იმიტომ რომ ეს არ არის სამთავარი თემა. ბატონმა გოგიმ დაუშვა რაღაც არაკორექტული გამოთქმა, შემდეგ მოდგებ ვთქვი სხვადასხვა პრეზიდენტის გამოსვლის დროს. არ არის აუცილებელი, რომ ჩვენი გუნდის, რომ თან აღმასრულებელი დან არის თუ შიდა, ჩვენი გუნდის გან აკეთეს იმაზე მწვავე განცხადება, რაც თქვათ მე გავაკეთე ამასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, იყო ამის ისა.
არ გინდათ ახლა თქვენ გინდათ რომ ახალი თემა შემოიტანოთ? მე ამ მე არ ხარს არ გეჭი. არ მეგონა თუ პარლამენტარი იყო ეს. ვფიქრობ რომ არაკორექტული გამოთქმა იყო. მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა არაკორექტული გამოთქმის, ადეკვატური არაკორექტული გამოთქმას არსებობს, მაგრამ პასუხში ბატონი გოგი გადავიდა ისეთ სფეროში, რასაც ქვია პოლიტიკური საკითხები შედა და საგარეო საკითხებთან დაკავშირებით. თავიდანვე რომ თქვი, თქვენთვის ეს გასაგები უნდა იყოს და მე საერთოდ ძალიან რჩევა კი არა მაქვს, დიდი სურვილი მაქვს, რომ ახალგაზრდა თაობა ჟურნალისტებისა საკითხის არს წვდებოდნენ და არა საინტერესო ხმაურიან ზედაპირულ თემებს აქცევდნენ ყურადღებას. ამ სერიოზული წეგანდადგმული ნაბეჭია საკვირველია, როდესაც მოწმე არ არის ჩაკეტილი რაღაც გარკვეულ ოთახში, სადაც მის მიმართ შეუძლიათ ფსიქოლოგიურ ფიზიკურს თავი დავანებოთ. ეს არის რაღაც წარმოუდგენელი რამ, რომ აი ის კონდეს რა, მაგრამ ყველა ერთნაირად მდგრადი ხომ არ არის? შეიძლება მოწმე არის და თქვენ რა არის უკაცრავად, აქ სალაპარაკოს თუ ხართ მოსული, მეთხარეთ და გავჩერდები და თქვენი ლაპარაკით მაშინ. ერთხელ ბოდიში მოგიხარ და თქვენგანაც მივიღე და რამდენად, რამდენჯერ შეიძლება კიდე რომ თქვენ თუ არასერიოზული გონიათ, ეს მეთხარეთ მაშინ და გავაჩერებ. არის საკითხები, რომელიც არ არის ყველა ერთნაირად ფსიქოტიპი, ერთნაირად მდგრადი და ძლიერი, რომ გაუძლო. შეიძლება ვიღაცისთვის შეუძლებელი ამბავია, ვიღაცისთვის დაკითხვა ისეთი ტრაგედიაა და ეს თრგუნავს მას. ჩვენ აი ამ მომენტს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ნებისმიერი ადამიანი არის თასაცავი სახელმწიფოსგან. და თუ კი ეს მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობას რაღაცნაირად არყევს ან გამოყავს მდგომარეობიდან, მან ცხოვრება უნდა გააგრძელოს და მიაჩნია, რომ აი ესეთი დაკითხვის ფორმა მისთვის მიუღებელია. ან რაღაც განაპირობებს მის სულიერად დათრგუნვას, გასაკვირველია მას უნდა ჰქონდეს საშუალება, რომ მივიდეს და სასამართლოში დაეკითხოს მოსამართლის საგანგებო და ამ მიზნისათვის დანიშნული მოსამართლის დანდასწრებით. ანუ ამ ინიციატივით ის თავდებები, რაც იყო, რომ მოწმეს ეწოლით მიაჩნიეს ჩვენება და ასე შემდეგ, იხსნება ამ ახალი წესით? აი მაგისთვის არის ეს გაკეთებული რა. ესეთი თქვენ ვითხოვთ მაქსიმალისტები ხართ, კარგია, ახალგაზრდა მაქსიმალისტი უნდა იყოს, მაგრამ ფიქრობ ეს არის ყველაფერი დამოკიდებულია კონკრეტულ ადამიანზე, ადამიანურ თვისებებზე. რაც არ უნდა კარგი კანონი მიიღო, თუ ამ კანონის შემსრულებლები არ აკავს შესაბამის დონეზე, არ იქნება. მაგრამ სერიოზული მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯებია და ფიქრობ სწორი მიმართულებით მოძრაობთ.